Aleksandr Metreveli ქართული სპორტის ისტორიაში ერთ-ერთი გამორჩეული ფიგურაა. მიუხედავად საქართველოს ფეხბურთის პოპულარობისა, 7 წლის ასაკში ვარჯიში ჩოგბურთში დაიწყო და 17 წლის ასაკში უკვე უიმბლდონის იუნიორთა ტურნირის ფინალში ითამაშა. მე ძმა ყავს უფროსი, რომელსაც დაიწყო პირველად. მეც მომეწონა რა სახიობა ხო და დაივიწყე და როგორც ყოველთვის ხდება ხო ისეთ რომ აი გამოჩნდა თავს ესე იგი ქალაქის პირველობაზე მე ესე იგი უკვე საქართველოს ნაკრებში ხდება იგივე იყო რა თბილისის და საქართველოს ნაკრები თვითმის ერთი იყო და მე საბუკაშვილის ნაკრებში რომ ხდი უკვე გზა გაქვს საზოგადოებას დავდივდი და სულ შეკრებებზე და შეჯიბრებებზე რა თირითად აი ესე შემიყვარდა ეს ახლობა და გავაგზელა დღემდე ყოფილი საბჭოთა კავშირის საუკეთესო ჩოგბურთელმა 1968 და 1970 წლებში შერეულთა თანრიგში ოლგა მოროზოვასთან ერთად უიმბლდონის ფინალამდე მიაღწია, თუმცა კარიერის მთავარი მატჩი მაინც წინ იყო. 1973 წელს უიმბლდონის ტურნირზე ერთეულთა თანრიგში მეოთხედ ფინალში ჯიმი კონორსის წინააღმდეგ მოპოვებული ხმაურიანი გამარჯვების შემდეგ ფინალურ მატჩში ჩეხ იან კოდეშ დაუპირისპირდა და 1-6, 8-9, 3-6 წააგო. მიუხედავად მარცხისა, უიმბლდონი ჩოგბურთელისთვის დიდი სლემის საყვარელ ტურნირად რჩება. Ну, кай მოგებები მქონდა კონორსთან, მქონდა მოგება მაიერი იყო ესეთი ამერიკელი ისიც მეორე ნომერი იყო შეერთებულ შტატებში მაგ დროს. Кай მოგებები მქონდა და ну აი ფინალში არ გამომივიდა. ჩვენ იმდე სათამაშოებით როგორც აი ჩემი მოწერა. იგივე კოდერს ავიღოთ. ხო, ყოველი ან ამერიკელები, ან ავსტრალიელები. პირობები არისო, იცით რა, ისეთი პირობები არისო, ჩვენ რო აი კორტები არ ვარგოდა, ხო, ხარისხი მე ვამბობ. ხო, ხარისხი. მე პირველი რო ხდები უკვე პარტიორების არ ყავს საბარდიშო. ეს მოხვდეს ყველაფერზე. მე რაღაც უცნაური რაღაც წესები იყო, ხო, აი საფრანგეთში თამაშობთ. იმის ნაცვლად რომ წასულიყავით ინგლისში ბალახზე, ხო, ბრუნდებოდით ხოლმე საზოგადოებაში და მე მივიდა მიმდიოდით ესე იგი იმ ინგლისში. უფრო кай сейчас экономи საფრანგეთის პირველობაზე. მე ნახევარ ფინალში ვიყავი და ხუთ პარტიაში წავაგე. უნდა მომეგო რა ეს თამაში და ფინალში უკვე სუსტი იყო რა შედარებით რა სუსტი მოწინააღმდე ფრანგი იყო ისეთი. საფრანგეთის პირველობაზე უფრო кай шанსი მქონდა. გასული საუკუნის 70-იან წლებში სპორტსმენებს ყოფილი საბჭოთა კავშირიდან ვარჯიში და მოგზაურობა დასავლელი კოლეგებისგან განსხვავებულ ძიმი პირობებში უწევდათ. როგორც ალექსანდრე მეტრეველი იხსენებს, მაღალჩინოსნები სპორტსმენების მიერ ტურნირებიდან მოპოვებულ თანხებსაც აკონტროლებდნენ. პირველი პროფესიონალური ტურნირი ჩატარდა ის იყო რომი. მივიდიოდით ხო და ვერ წყვეტდნენ რა. მეთქი საპრიზო ფული მითხარით ხოლმე აქედან რამდენი ავიღო, რამდენი დავხარჯო, რამდენი ესე იგი თქვენ უნდა ჩაგობოთ. არავინ აწყობა. არ უნდათ რა, ესე იგი აი მივიდიარ მეორე დღეს და კიდე გარდაწყვილი არ იყო. მე მითხრეს რომ ერთი ხელმძღვანელი იყო, მე თავის თავზე აიღო რა. მე მითხრა მოდი ესე ვქნათ. ნახევარი აიღე, ნახევარი ჩააბარიო. მე რომ მოვიგე ერთი თამაში მეორე, მესამე დიდი სამხე გამოდიოდა და უკვე რეკავი მოსკოვიდან არაო, ესე არ გამოვა. ესე არ გამოვა. მიუხედავად არაერთი დაბრკოლებისა, გამორჩეული იყო მისი ასპარეზობა დევისის თასზე. აღნიშნულ ტურნირზე მეტრეველმა 105 მატჩი ჩაატარა. ერთეულთა შორის 56, ხოლო წყვილთა შორის 24 გამარჯვება მოიპოვა. მათ შორის იან კოდეში არაერთხელ დაამარცხა. კოდესთან, ნუ სულ ბრძოლაში ვიყავით რა, მაგრამ მე 12 თამაში გვაქვს გატარებული და 12-დან ესე იგი 11 მე მოვიდა. ესე ხდება, მაგრამ იცით რა, მაშ ცოტა სხვანაირად უყურებით გუნდურ თამაშებს რა. დევისის თასი იყო ჩვენთვის ყველაფერი. სამგელოში შევიდიო რა, მე რა, ესე იგი ყველაზე მე ტიპი ჩაატარა თამაშები რა პირველ რიგზე. მე მგონი თუ არ ცდები პეტრანჟელია მეორეზე არის ნასტასია და მესამეზე მე. კარგად ემზადებოდით ხოლმე და თამაშობით რა შედეგი ქონდა რა. ორჯერ უნდა მოვიგო თასი, მაგრამ არ გაგვიშვეს შეჯიბრებაზე. მაშინ პირველად ეს ჩილიში რომ მოხდა გადატრიალება, მაგდროს უნდა გვეთამაშა და მეორე კიდე სამხრეთ აფრიკასთან რა. ეს პოლიტიკური ამბები იყო და აგვიგზალეს თამაში რა. მისი ბევრი კოლეგა ყოფილი საბჭოთა კავშირიდან გაიქცა და სხვადასხვა ქვეყნის დროშის ქვეშ ითამაშა, თუმცა ქართველი ჩოგბურთელი კარიერის ბოლომდე სამშობლოში დარჩა. დიდი სლემის 33 ტურნირის მონაწილე, არაერთხელ ყოფილი საბჭოთა კავშირისა თუ ევროპის ჩემპიონი, ასევე არაერთი საერთაშორისო ტიტულის მფლობელი ალექსანდრე მეტრეველი ქართული სპორტის ისტორიაში ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშის სახელით ჩაიწერა.